હું અલબત્ત આરા યાદવ મેં કન્સેપ્ટ ચેમી અસક ઇસ વિસી બાયોગ્રાફી સાઇન્ટરેસ વોર ઇમિતો રો ყველა ადამიანის ბიოგრაფია ასახავს იმ ეპოქას, რომელშიც ის ცხოვრობდა. და ამიტომ ინტერესს წარმოადგენს. ახლა მე დავწერე ეს წიგნი, მას ქვია ნაცნობ კიმერათა ფერხული. აი, ეს არის წიგნი. დიდი წიგნია. 700 გვერდია. მინდა რამდენიმე სიტყვით გითხრათ მის თაობაზე. Ну, сейчас мне уфикробди, а сайдам да дайцу, ан ромели унда იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი, თქვა შენი ბიოგრაფიისა. ისეთი, რომელიც მხოლოდ შენთვის და შენი ახლობლებისთვის კი არ იქნება საინტერესო. საინტერესო იქნება ქვეყნისთვისაც. ხო. ჩემ შემთხვევაში ასეთი პერიოდი იყო, როდესაც მე მუშაობდი საქართველოს მეორე პრეზიდენტთან, როცა ვიყავი მისი მრჩეველი. და სწორედ აი ეს 11 წლიანი პერიოდი მე ავიღე როგორც ღერძი ამ წიგნისათვის. აქ მიდის ესეთი ქრონოლოგიური ძალიან ზუსტი თხრობა ყველაფრისა, რაც ხდებოდა ამ 11 წლის მანძილზე. მაგრამ წიგნი უნდა ყოფილიყო ავტობიოგრაფიული, ჩემი ბიოგრაფია ამით არ თავდება და არც იწყება. ამიტომ აი ამ თხრობაში შემოიჭრება ხოლმე ჩემი ბავშვობის ეპიზოდები. ახლა საქმე ისაა, რომ და პირველი ყოველი ჩემი პრივილეგირებული ბავშვების ეპიზოდები, ჩემი ბიოგრაფია არ იყო ჩვეულებრივი, იმიტომ რომ მე დავიბადე იმდროინდელი საქართველოს პირველი პირის ოჯახში და აი ეს ეპიზოდები, რომლებიც ამ წიგნშია შესული, ფიქრობ საინტერესო, თუნდაც იმიტომ რომ ძალიან გულწრფელად მე ყვები იმის თაობაზე, თუ როგორ ცხოვრობს აი ეს პირველი პირი, მისი ოჯახი და ყოფითი დეტალებიც მაქვს მოცემული ძალიან გულწრფელად. სხვათა შორის, აი იმ მითების გარეშე, რომელიც დღეს არსებობს, დღეს არის მითები, რომ ასეთი მოკრძალებულები იყვნენ და არ იყვნენ ასეთი მოკრძალებულები, გარწმუნებთ, მაშინაც პირველი პირები ცხოვრობდნენ ძალიან კარგად და რაც უკვე გაცილებთ უკეთეს, ვიდრე ცხოვრობდა საშუალო მოქალაქე. და ეს ალბათ ყოველთვის ასე იქნება, იმიტომ სტატუსი მაინც განსაზღვრავს საკუთრივ პირობებს. ამ წიგნს აქვს მაინც ორი განზომილება. ო მაია მაია ცვალებად ქიმერათა ნაკადო. ეს არის აი ფილოსოფიური ეპიგრაფი. Ну მაია მოგეხსენებათ, ეს არის ინდუიზმში ხილული სამყარო. და ხილული სამყარო ესე შენ ხარ ხოლოდ ცვალებად ქიმერათა ნაკადი და მეტი არ ხარ. და მეორე ეპიგრაფი არის ძალიან რეალისტური. ასე ჟღერს. არ გეტყვით, არაფერსაც არ გეტყვით. თქვენ ელჩებს ერთი ცუდი თვისება გაქვთ. როცა პენსიაზე გადიხართ, მემუარების წერას იწყებთ ედუარდ ჯორდანს. ისე რომ ხედავთ, ძალიან ორი განსხვავებული ეპიგრაფია. მაგრამ ეს ეპიგრაფები გამოხატავენ აი ორგანიზოვილებას, რომელიც ამ წიგნშია. ესე იგი, რასაკვირველია, წიგნის დიდი ნაწილი, უდიდესი ნაწილი, სწორედ აი ეს რეალისტური თხრობაა, როგორც გითხარით იმ 11 წლისა. ეხლა ის 11 წელი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორიაში. ეს არის 90-იანი წლები, როცა ეყრება ფაქტობრივად საფუძველი დამოუკიდებელ საქართველოს. ძალიან ბევრი რამ ხდება მაშინ. კი, მართალია, ეს არის ძალიან ძნელი წლები, სიდუხჭირე, სიბნელე და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე წლები ბევრი რამ რაც დღეს არსებობს საქართველოში, არა? აი ამას საფუძველი ჩაეყარა მაშინ. თავისუფალი მედია მაგალითად, რაც უკვე გაჩნდა მაშინ. თუნდაც ის რომ მიდიოდა დარდუბალა მაშინ, რომელშიც კარიკატურულად იყო ესე იგი პრეზიდენტი ნაჩვენები. მაგრამ მე არ მომბო, არავის არ შეამოვნებს თავის თავ დაнахვა ასე, მაგრამ მე მახსოვს შევარდანაძეს ერთხელ ერთმა ჩემი თანდასწრებით ადამიანმა უთხრა, რომ აი ახლა ბატონ ედუარდ სხვა ხო არ დაუშვებდა ამასო და რა არის ეს კარიკატურული დარდუბალაო და მან უპასუხა, იცი რა, ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი მიღწევა. პარლამენტარიზმი მაშინ შეიქმნა. მაშინ იყო პირველი პარლამენტი, რომელიც არ იყო ჩვეულებრივი, იმიტომ რომ საერთოდ მოგეხსენებათ, ყოველგვარი ბარიერის გარეშე შეიქმნა, ესე იგი შევიდა ყველა თითქმის. მაგრამ შევარდანაძე ამბობდა მაშინ ასე, რომ იცის რა, მე არ მინდა რომ ეს ხალხი ქუჩაში იყოს. მე მირჩევნია რომ ეს ხალხი იყოს პარლამენტში. ხო და ცოტა რთული პარლამენტი იყო და აი ამ პარლამენტში მან გაიყვანა კონსტიტუცია პირველი. მართალია, კონსტიტუციასაც მოყვა, მოგეხსენებათ, ეს 25 აგვისტო 1995 წელს როცა მოხდა პირველი ტერორისტული აქტი.
სადაც პრეზიდენტი გადარჩა მართალი. ეხლა სხვა ბევრი რამ მოხდა. საქართველოს გახდა გაეროს წევრი, საქართველოს გახდა ევროსაბჭოს წევრი, საქართველოს გახდა წევრი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის, სხვა თუ ერთ-ერთი პირველი აი ყველა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებიდან. გარდა ამისა, მან შეიძინა სატრანზიტო ფუნქცია, რომელიც დღეს ძალიან გვადგება. აი საქმე ისაა, რომ ჩვენი ენერგო დამოუკიდებლობა, სრულიად მთლიანად დამოუკიდებელი ჩვენ არ ვართ ენერგეტიკულად, მაგრამ ყოველთვის ჩვენ ენერგო დამოუკიდებლობას ძალიან შვებს აი სწორედ ის სატრანზიტო ფუნქცია, რომელიც ჩვენ გვაქვს. და როცა ვლაპარაკობთ დასავლურ ორიენტაციაზე, ისიც მაშინ შეიქმნა სწორედ 90-იან წლებში. მაშინ გამოიკვეთა და სწორედ შეიძლება თარიღის გითხრათ 22 ნოემბერს 2002 წლის პრაღაში ნატოს სამიტზე შევადგენდნენ განაცხადო რომ საქართველოს სურს გახდეს ნატოს წევრი. ეს ამ წიგში ყველაფერი დასაკვირველი ეს დეტალურად არის. ამ წიგს აქვს ერთი თავისებურება, რომელიც ალბათ მნიშვნელოვანია. ის აგებულია თანადროულ ჩანაწერებზე. იმიტომ რომ მე ყოველდღე წერდი დღიურს. წერ ყველა აი ამ 14 წლის განმავლობაში მზედა დღიურს. მე შეიძლება თამამად გითხრათ, რომ 25 წლის წინ მომხდარ ამბებს ადამიანი ვერ დაწერს. დაწერ, მაგრამ არ იქნება ის მართალი. ადამიანის მეხსიერება არ არის, მათ ძალიან ისეთი უცნაური რამ არის ესე იგი. მე და ნდობა ბოლომდე არ შეიძლება, თუ თანადროული ჩანაწერები არ აქვს. ეს არის აგებული თანადროულ ჩანაწერებზე, ამიტომ დღეს შეიძლება ეს წიგნი გამოიყენო როგორც მატიანე. მაგრამ მატიანე რისი? არა მთლიანად საქართველოს საგარეო ურთიერთობებისა. არამედ საქართველოს საგარეო ურთიერთობებისა უმაღლეს დონეზე, ანუ საპრეზიდენტო დონეზე, იმიტომ რომ აქ აღწერილია სწორედ ეს. იმიტომ რომ მე მუშაობდი პრეზიდენტთან, ვესწრებოდი ბუნებრივია მის ყველა შეხვედრას. ეხლა რა შეიძლება მე ვთქვი, რომ აქვს მეორე განზომილება, აქვს ფილოსოფიური განზომილება. ეს ფილოსოფიური განზომილება ჩდება ყველაზე უფრო ეპილოგში. საბჭო წიგნი შედგება 5 ნაწილისაგან, მე არის ენჩპილი და მე მოდის ეპილოგი. Ну эпилоги, ეს უკვე ჩემი პირადული არის. რატო? იმიტომ რომ ეს უკვე ჩემ ტრაგედიებთანაა დაკავშირებული. ცა, იქამდე გარდაიცვალა ჩემი ვაჟი ირაკლი. და შემდეგ ბოლოს ყველაფერი დამთავრდა იმით, რომ გარდაიცვალა ჩემი მეუღლე ნანა. და ეს სწორედ ეპილოგი არის დაკავშირებული იმასთან, თუ როგორ ცდილობ შევეგუო ამ ამბავს, რომელსაც რასაკვირველია ვერ ძოს ვერ შევეგუებ. მაგრამ აი ჩემი ცდილობები რო შევეგუო ამას. ყოველნაირი ხასიათისაა, ეცით და შენის აქ ისიც სოლიფსისტური მიდგომაც, ანუ ეცით როგორი მიდგომა, რომ ცხოვრება ილუზია, ალბათ. ეს რეალობა ნამდვილი არა, ეს ილუზია და თუ ეს ილუზიაა, მაშინ ის ტრაგედიაც ილუზიაა. არა, ეს შეიძლება დაცვითი მექანიზმია, მაგრამ ეს ნაკლებად მაინც ანელებს შენ საშინოდ კივილს. ისე რომ ამ გადმოსახედიდან უკვე სწორედ აი ეს ეპიგრაფი, რომელიც მე მახსენელი კუნდელის ცხრი მართლდება. რა არის ყველაფერი? მთელი ის რას კი ხდებოდა, იყო ეს გაეროს რეზოლუციები თუ აი იყო შეხვედრები უმაღლეს დონეზე სხვადასხვა პრეზიდენტებთან, ყველაფერი ეს იყო უბრალოდ ქიმერების ნაკადი. ცვალებად ქიმერათა ნაკადი და მეტი არაფერი.